შემოდი ერთი, შემოდი შენ. რა იყო, ხომ მშვიდობაა? დაეგდე მან და ბევრს ნუ მალაპარაკებ, ბიჭო. კი, მაგრამ რა მოხდა? მე არაფერ შუაში ვარ, ის ჭიქა გიოს გაუტყდა და მე უბრალოდ ნაფშვენები გადავყარე, პროსტა რამოდენიმე ნაფშვენი მოვფხიკე და მე ტრაქში გაუკეთე, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ჭიქა იყო და ნერვები მომეშალა რა და მაგამ ბავში ვეღარ შევიკავე თავი. ესე იგი რაღაცას მაინც აღიარებ, კარგია, მაგრამ ეგ არ მაინტერესებს. შენ ჟილეტში ვიპოვე სიგარეტის კოლოფი. ეგ ჩემი არაა, გიოსი არის, მე პროსტა გამომყვა რა, ზმეიკებიანი ჯიბეები რომ მაქვს შევინახე, იმ დღეს ძალიან დათვრა და წარამარა ჯიბიდან უვარდებოდა და მაგამ ბავში დავაზღვიე რა და ხვალე უეჭველი დაუბრუნებ. რა გიოსია ბიჭო, შენ მე ყლე ხო არ გონივარ, 2025 წელია, მე და ბიძა შენიც კი აღარ ვიყენებდით შენ ასაკში მაგ მიზეზს, იმდენად მოძველებული იყო მაშინაც. ანუ სიმართლეს გეუბნები, გიოსი იყო და მე გამომყვა მეთქი და მეტი რაღა გითხრა ადამიანო, მე არაფერ შუაში არა ვარ. რა გიოსი ბიჭო, რეებს მაბოლებ, გიოზე მთვრალი შენ იყავი, მაგან მოგიყვანა სახლში ხო არ დაგავიწყდა, ცოცხალმკვდარი რო დაგდეთ ტახტზე. სანამ მე გავითიშებოდი, ეგ სვავდა გიჟივით და ეტყობა მერე მე რო დამეძინა, მაშინ გამოფხიზლდა ეგეც და ამომიყვანა რა ბარემ. ამოგიყვანა კი არა, ამოგიტანა და მორჩი მეთქი ტყუილებს, ეხა ნერვებზე აღარ მომშალო. კაი რა, ამ ერთხელ მაპატიე გეხვეწები რა და მეორედ ეგრე აღარ ვიზაო, პირობას გაძლევ, გთხოვ მაპატიე რა, ეხა ნუ გამეჩხუბები. მაპატიე არ გავიგონო ბიჭო, მილიონჯერ გითხარი სიგარეტს ნუ მათხოვრობ და ჩუმად ნუ ეწევი თქო რა, თუ კაცი ხარ იქონიე შენი საკუთარი სიგარეტი და ის მოწიე. საკუთარი მაქვს ხოლმე მე ყოველთვის არ მათხოვრობ ქუჩაში, ჩემი სიგარეტი მაქვს ხოლმე რა, კაი ხო აღიარებ ვეწევი და ჩემი სიგარეტი მაქვს, სხვისას არ ვეწევი. ნუ იტყუები მეთქი ბიჭო, კაცი ხარ რა, ეგეთი დამოკიდებულება თუ გვაქვს სიგარეტის მიმართ, მე მთხოვე ბოლოს და ბოლოს, მამა ვარ შენი და მე გიყიდი და მირჩევნია ჩემი ნაყიდი სიგარეტი მოწიო, ვიდრე ვიღაცას ქუჩაში ემათხოვრო, გაიგე? კარგი ხო აღარ მეჩხუბო რა, გეხვეწები, ყველაფერში მართალი ხარ, მე ვარ დამნაშავე, აუ ძალიან ავნერვიულდი და ერთი კოლოფი სიგარეტი რომ მიყიდო არ შეგიძლია, სადღაც ორი დღე ვიმყოფინებ და მერე ვიზავ რაღაცას. აუ ეხა შენ მოგიტყა.